საღამო მშვიდობისა მეგობრებო, მოვიდა შაბათიც და მოვედით კვლავ ჩვენ, რადგან 19:45 წუთი შესრულდა და უნდა დავიწყოთ მეგობრებო მორიგი გათამაშება, აბა მზად ხართ? კი ბატონო, მე მზად ვარ, თქვენ მზად ხართ? მოემზადეთ. ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2771 ტირაჟი იწყება 262,000 ლარზე ავიდა და 100 და კიდევაც 188 ლარით. თქვენი ჯეკპოტი რომელიც უნდა მოიგოთ და 51,000 ლარს გადასცდა მეორე კატეგორია. შაბათის საღამო, ვნახოთ რა იქნება. 3 2 1 დავიწყოთ. ყველას მოგება, იმედია რომ დღესაც ბევრი თქვენთაგანი გაიხარებს იმ ბურთებით, რომლებიც შემოხაზეს ერთლარად რომ შეიძინეთ ჯიყურებსა და სერვის ცენტრებში და ასევე ონლაინ ლოტო.იჯიზე. ნახოთ აბა რა შედეგი იქნება დღეს. თქვენი ბურთები VS ლოტოტრონის მიერ ჩამოყრილი ბურთები. ძალიან კარგი იქნება თუ ამ ხუთ ბურთში მეექვსე ჩვენი ძალიან ცხელი ბურთი. მე მგონი გუშინაც იყო ეს ბურთი. ყოჩა, საკმაოდ ცხელ ბურთად გამოცხადებული 25 მეგობრებო. 25-მა გახსნა 2771 ტირაჟი. 32 არის მეორე ბურთი. უკვე ორი ბურთი, აი რა, ისე მოიგეს ორმა ბურთმა ორთა ბრძოლა. 25 და 32 გვაქვს. მესამე ბურთს ველოდებით. ლოტო 5.35 ოქროს ბურთი და ხუთიანი ჩამოგორდა მესამე ბურთად. გვაქვს უკვე სამი ბურთი. აბა, თქვენთან როგორ არის? რამდენს გაუხარდა ეს სამი ბურთი? იმედია რომ ბევრ თქვენთაგანს. და იქვე არ დააყონა ორჯერ ხუთიანმა და ათიანიც ჩამოგორდა დღევანდელ ტირაჟში და საბოლოო კომბინაციაში აუცილებლად ვიქნებიო ათიანმა და მეც რამდენი ციფრი იმაწერია რა. ახლა დავაკვირდი მაისურზე და ბოლო ბურთი არის 21 2771 ტირაჟი. დავასრულეთ აი ამ ბურთით და გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა. 25 32 5 10 და 21. რაღა თქმა უნდა შედეგების უნდა დაველოდოთ და შედეგების ლოდიში ლოტო.იჯი რაღა თქმა უნდა განმეორდები და უნდა ვახსენოთ ლოტო.იჯი მეგობრებო, აუცილებლად ლოტო.იჯი. მეტი რაღა გითხრათ იცით თქვენ ყველა, მაგრამ მაინც უნდა ვახსენოთ ხოლმე ონლაინ ბილეთების შეძენა და დიდი გართობის სამყარო. და იცით რომ ჩვენი გათამაშება ყოველ დღე 19:45 წუთზე საქართველოს ეროვნულ ლოტარიის YouTube არხზე გადის. რაც შეეხება შედეგებს 640 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა და სამ ნაწილად გაიყო დღევანდელი ფონდი. ეს არ იყო არც მეორე კატეგორია, არც ოქროს ბურთის სამწუხაროდ. ნახოთ აბა ხვალ რა იქნება 1 ლარი და 262,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ ხვალამდე.